საქართველოს 21 მუზეუმი ინკლუზიური განათლების ადაპტირებულ პროგრამაში ერთვება. პირველად ისტორიაში საუდის არაბეთში მცხოვრები ქალები ავიადისპეჩერის პოზიციაზე შეძლებენ მუშაობას. კაილი მინოუგმა ქართველი დიზაინერის დევიდ კომას კაბა მოირგო. და 1 სექტემბერი ხუთშაბათი და მორიგი ნარატივი ამასობაში Forbes-მა ამერიკის ყველაზე მდიდარი ადამიანების ყოველწლიური სიის გამოქვეყნება 1982 წელს დაიწყო, თუმცა პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების შესახებ მონაცემების გამოცემა 1918 წლიდან აგროვებს. Forbes-ის მდიდარი ადამიანების პირველი სია თავად გამოცემის დამფუძნებელმა ბერტი ჩარლზმა შეადგინა და მასში 30 ამერიკელი ბიზნესმენი შედიოდა. რეიტინგი ამერიკის წამყვანი ბანკირების გამოკითხვის შედეგად შედგა, სიის პირველ ადგილს ჯონ როკფელერი იკავებს, მსოფლიოს პირველი მილიარდერის ქონება 1918 წელს Forbes-მა 1.2 მილიარდ დოლარად შეაფასა, წელს კი 21 მილიარდად. გამოცემამ ქონება ამერიკულ დოლარში დააკონვერტირა ინფლაციის მაჩვენებლის გათვალისწინებით, განსხვავებული მეთოდით თუ კი გამოცემა ქვეყნის იმდროინდელ ეკონომიკურ მაჩვენებლებსაც გაითვალისწინებდა, როკფელერის ქონება 300 მილიარდ დოლარზე მეტად შეფასდებოდა. Forbes-ის დამფუძნებელი წერდა, რომ თუ კი როკფელერი თავის ქონებას ყველა ამერიკელს გაუნაწილებდა, თითო მათგანს 10 დოლარი შეხვდებოდა. როკფელერმა სიცოცხლეშივე ქველმოქმედებაზე 500 მილიონი დოლარი დახარჯა, დღეისთვის 8 მილიარდ დოლარზე მეტი. სიის მეორე ადგილს ჰენრი კლეი ფრინკი იკავებს, რომლის ქონებაც 1918 წელს 225 მილიონ დოლარს შეადგენდა. დღეისთვის კი მისი ქონება 3.9 მილიარდი იქნებოდა. რეიტინგის სამეულს ენდრიუ კარნეგი ასრულებს, რომლის ქონებაც გასული საუკუნის დასაწყისში 200 მილიონ დოლარს, დღეს კი 3.5 მილიარდ დოლარს შეადგენდა. მან სიცოცხლეში ქველმოქმედებაზე 350 მილიონი დოლარი გასცა, დღეისთვის 5 მილიარდი დოლარი. სიაში მოხვდა Ford-ის დამფუძნებელი ჰენრი Ford-იც, რომლის ქონებაც 100 მილიონ დოლარს, დღეისთვის კი 1.8 მილიარდ დოლარს შეადგენდა. ბატონი Ford-ის კარიერა საკმარისზე მეტად არის ცნობილი, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ დავახასიათოთ, წერდა Forbes-ის დამფუძნებელი. ნიუ-იორკში 19 სექტემბერს გაიმართა Forbes-ის 100 წლის თავი გრანდიოზულად და პომპეზურად. გიორგი ისაკაძე ერთ-ერთია, ვინც მე-5 ავენიუზე აღნიშნა იუბილე და დაწვრილებით ინფორმაციას და დეტალებს მალე მოგვიყვება პირადად. მანამდე ვკონცენტრირდეთ ისევ დღევანდელ ნარატივზე და ვნახოთ გადაცემის ანონსი. ხუთშაბათის ნარატივი და სტუმრები გადაცემაში ნათია ჭაბუკიანი, თვითნასწავლი მხატვარი და რუსუდან მუმლაძე, მომღერალი. მნიშვნელოვანზე, აქტუალურზე და მამოტივირებელზე კონცენტრირებით ქალების ნარატივი ვანძალ აღიძესთან ერთად. გადაცემა საქართველოში განვითარებული მოვლენებით ხსნით, პირველად მარნეულის ისტორიაში მერობისთვის ქალი კანდიდატები იბრძოლებენ. მარნეულელი ლეილა მამედოვა პარტია შენების მოძრაობამ დაასახელა, მისი მთავარი მოტივია გენდერული თანასწორობისთვის ბრძოლა. ჩვენი პარტიის მთავარი მესიჯით მოვდივარ, კარგ საქმეს მხარს დავუჭერ, ცუდს ამოვძირკვავთ, ასაშენებელს ავაშენებთ. მეორე კანდიდატი კი პარტია საქართველოს მიერ დასახელებული ლიანა ბეჟანიშვილ-მესტვირიშვილია, ის წარმოშობით თეთრი წყაროს რაიონიდანაა, მიუხედავად იმისა, რომ მარნეულიდან არ არის მისი 6 წლიანი გამოცდილება ქართულ ამერიკულ სკოლაში, რომელიც მარნეულში ფუნქციონირებდა, აძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ მარნეულში არსებულ ვითარებას კარგად იცნობს. თუ რას ფიქრობს ადგილობრივი მოსახლეობა ქალთა პოლიტიკაში მონაწილეობის შესახებ, ჩვენ გუჩის გამოკითხვა ჩავატარებთ და სიუჟეტის მეშვეობით შეიტყობთ. აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის წარმომადგენელმა ლევან ცუცქირიძემ თქვა, რომ ქალების პოლიტიკაში მონაწილეობა გარკვეულწილად ეკონომიკურ და სოციალურ პრობლემებსაც უკავშირდება, ამიტომ რაც მეტი ქალი იქნება პოლიტიკაში, ეს კარგი იქნება საქართველოში უკეთესი პოლიტიკის არსებობისთვის. მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში არსებულ 9 სამსახურიდან ქალი მხოლოდ ერთ ხელმძღვანელობს. საკრებულო კი 33 წევრისგან შედგება, მათგან ქალი მხოლოდ ერთია. საკრებულოს აპარატის უფროსიც ქალია. სიუჟეტსაც აუცილებლად შემოგთავაზებთ ცოტა ხანში. ქართველი მოდელი მარიშა ურუშაძე მილანის მოდის კვირეულზე იტალიური მოდის სახლის გუჩის ექსკლუზიური მოდელი გახდა. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა სამოდელო სახლებს თავის ჩვენებებში მარიშას აყვანის უფლება არ ექნებათ. იყო ექსკლუზიური მოდელი ამა თუ იმ წამყვანი ბრენდის, ნიშნავს მოდელის კარიერის ბრწყინვალე და საოცნებო დასაწყისს, რაც აამაღლებს მის სტატუსს მაღალი
მოდის ინდუსტრიაში და სამომავლოდ უზრუნველყოფს მის გამოსვლას მხოლოდ ტოპ ბრენდების ჩვენებებზე, წერს Facebook-ზე Look Models Management-ი. რა თქმა უნდა, წარმატებები მარიშას წინსვლა და აუცილებლად მოვიკითხავთ მის შემდეგ ნაბიჯებს. ქართველი დიზაინერის დევიდ კომასკაბა, კაილი მინოუგმა მოერგო, როგორც უკვე აღვნიშნეთ, საკმაოდ ხშირია შემთხვევა, როდესაც ჰოლივუდის ვარსკვლავები ქართულ დიზაინერთა სამოსით ინტერესდებიან. კაილის თეთრი ფერის ორიგინალური კაბა ეცვა ფილმ კინგსმენი ოქროს წრეს პრეზენტაციაზე, რომელიც კომას 2017 წლის გაზაფხული ზაფხულის კოლექციაში იყო წარმოდგენილი. კომას სამოსით კამერებთან არაერთხელ უპოზიორეთ ისეთ ვარსკვლავებს, როგორებიც არიან ჯენიფერ ლოპესი, მირანდა ქერი, ასევე ბელა ჰადიდი, ბიუნსე და სხვაები ჩამონათვალი დიდია, ასევე წარმატებები ქართულ დიზაინერს. საქართველოს 21 მუზეუმი ინკლუზიური განათლების ადაპტირებულ პროგრამაში ერთვება. პროექტის ფარგლებში ინკლუზიური განათლება საქართველოს მუზეუმებში დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეის გარდა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონის მუზეუმების დათვალიერებით საშუალება ექნებათ. პროგრამა ორი კომპონენტისგან შედგება, რაც დარბაზის დათვალიერებას და შემოქმედებითი აქტივობას გულისხმობს. პროექტის ფარგლებში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდების მონაცემთა ბაზა შეიქმნება, რის შემდეგაც დაგეგმილია ბავშვების ჯგუფების ვიზიტები მუზეუმებში. პროექტის პრეზენტაცია საქართველოს ეროვნული მუზეუმის აუდიტორიაში გაიმართება და აუცილებლად მივადევნებთ, ბუნებრივია თვალსაც და ყურსაც ამ მნიშვნელოვან მოვლენას. ქართულმა ექსპერტებმა პირველად მიიღეს მონაწილეობა თურქეთის ტერიტორიაზე არსებული ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის პარხალის კედლის მხატვრობის სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოებში. ქართველი საექსპერტო ჯგუფი 15 სექტემბრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით იმყოფებოდა თურქეთში, როგორც მეთოდოლოგიის გაცნობის და ზედამხედველობის, ასევე სამუშაოებში უშუალო მონაწილეობის მიზნით. 5-8 სექტემბერს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, მინისტრის მოადგილე ლევან ხარატიშვილი და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს დირექტორი ნიკოლოზ ანთიძე ოფიციალური ვიზიტით თურქეთის რესპუბლიკაში იმყოფებოდნენ. სამუშაო ვიზიტის ფარგლებში მიხეილ გიორგაძემ დელეგაციის წევრებთან ერთად მოინახულა თურქეთის ტერიტორიაზე არსებული ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. ქართველმა ექსპერტებმა თურქეთის ტერიტორიაზე არსებული ქართული ძეგლების მდგომარეობა შეაფასეს, განსაზღვრეს ძეგლებზე ჩასატარებელი სამუშაოები და მოამზადეს შესაბამისი რეკომენდაციებიც. მიხეილ გიორგაძემ შეხვედრა გამართა თურქ კოლეგასთან, რომლის დროსაც მხარეებმა განიხილეს ქვეყნებს შორის კულტურის სფეროში სამომავლო თანამშრომლობის გეგმები, მათ შორის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვისა და მოვლა პატრონობის მიმართულებით. ვიზიტის ფარგლებში კიდევ ერთი სამუშაო შეხვედრა ქართულ და თურქ ექსპერტებს შორისაც შედგა. შეხვედრის დროს ქართულმა მხარემ კოლეგებს თურქეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართულ ძეგლებზე ჩასატარებელი სამუშაოების შესახებ მომზადებული რეკომენდაციებიც გაუზიარა. ხელოვნებაზე კვლავ გავამახვილებთ ყურადღებას ქალების ნარატივში და გვახარებს ეს ფაქტი რამდენიმე წამში ნიჭიერ მხატვარს ხვდებით. ანდრეა იუანგი კომპანია ეივონის ყოფილი გენერალური დირექტორია. თუმცა ქალის ნიჭი იმდენად დააფასეს, რომ მისთვის სრულიად განსხვავებულ სფეროში მოუწია მუშაობა. 2010 წელს კომპანია Apple-ის დირექტორთა საბჭოში მიიწვიეს. ანდრეა ერთადერთი ქალბატონია კომპანიის ხელმძღვანელობაში. იგი ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაა Apple-ის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა ყოფილიყო წარმატებული როგორც ეივონში, ასევე Apple-ში. 2012 წელს უდიდესი სკანდალი გამოიწვია ანდრეას მეხსამეობის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ, თუმცა ამან ნამდვილად ვერ შეუშალა ხელი ამ ძლიერი ქალბატონის კარიერულ წინსვლას. ანდრეა ეივონში 1994 წელს მივიდა და მარკეტინგის განყოფილებას ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს კი აღმასრულებელი დირექტორი გახდა. კომპანიის ამჟამინდელი წარმატებები სწორედ ანდრეას დამსახურებაა. მისი ინიციატივით ფირმაში შეწყდა პროდუქციის გამოცდა ცხოველებზე, რამაც მრავალი კლიენტის კეთილგანწყობა მოიტანა. ანდრეა იუანგი Apple-თან ერთად General Electric-ის დირექტორთა საბჭოების წევრიცაა. ჟურნალ Forbes-ის ბოლო 2011 წლის მარტის რეიტინგში მსოფლიოს 2000 საჯარო კომპანია ეივონი 11.77 $1 საბაზრო კაპიტალიზაციით 812 ადგილზეა. გაყიდვის მოცულობით კი 719-ია მსოფლიოში და 42,000 თანამშრომელი ყავს. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია დიუპონს 1998 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა.
სამოყვარულოდ შექმნილი სახასიათო პერსონაჟები და მისი ნამუშევრები დაინტერესებული საზოგადოება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. საგამომცემლო სახლების სურვილი მასთან თანამშრომლობისა და ნიჭიერი მხატვრის ილუსტრაციები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში პრეზენტაციებით, დავარქვათ ასე, სამმავლო გეგმებსაც უკავშირდება. აკეთებდა იმას, რაც გიყვარს, არის თავისუფლება, გიყვარდეს, რასაც აკეთებ, ბედნიერება, ამბობს ჩვენი სტუმარი. ნათია ჭაბუკიანი, ესპანური ენის ფილოლოგი და თვითნასწავლი მხატვარი, გემოვნებიანი ნარატივით დღეს, რა თქმა უნდა, გადაცემაში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნათია, ნუ აქტუალებული ვარ მე თქვენი ნამუშევრებით. ნამდვილად დავიწყოთ თავიდან 8 სექტემბერს რიგაში ნათიას ილუსტრაციებით გაფორმებული საბავშვო ზღაპარ მედიტაციების კრებულის პრეზენტაცია უნდა ყოფილიყო. ნათია სულ ახლახანს ჩამოვიდა იქიდან, როგორც ვიცი, როგორი იყო ემოციების ზღვა დავიწყოთ აქედან. იქაც მკითხეს როგორი შეგრძნება გაქვს და ვამბობდი რომ ყველაზე უცბად რაზეც შევადარი პირველად რომ პირველ კლასში წავედი სკოლაში. ეს იყო ემოციების ცავსი, ყველაფერი მაინტერესებდა. თუმცა მათი ემოციებიც დაგვხვდა ზუსტად ისეთივე ძლიერი, როგორც შენგან ვიდეო გასვლა მოვიდა. თქვენ ხელში გიჭირავს სწორედ კი, ეს არის წიგნი, რომელიც პრეზენტაციად შედგა ნამდვილად. ჩემი საყვარელი ილუსტრირებული ბაბუაა მანდ ერთი და თუ შეიძლება იმ გვერდზე გადავშალოთ, მინდა რომ მაყურებელმა ნახოს. ამასობაში, ხო, ეს და კამერას მიუტრიალოთ, აი ესეთი ღრმა თვალები, არაჩვეულებრივი ნახატი. ნათია გამოირჩევა სწორედ აი ამ მიმართულებით, სიღრმისეულობით ნახატებისა, ამას აუცილებლად აღვნიშნოთ. რა სამომავლო პერსპექტივები მოყვა ნათია უკვე კონკრეტულ პრეზენტაციას, დაგიკავშირდნენ თუ არა სხვა გამომცემლები, ნუ ვიცით რომ ძალიან ცოტა დროა ჯერ გასული 8 სექტემბრიდან და ასე სწრაფად არ არის ხდება ასეთი ტიპის კონტრაქტების გაფორმება, თუმცა ვიცი რომ რაღაცა პერსპექტიული მიმართულებები საქართველოში გრძელდება. მანამდეც იყო ესე იგი ჩადნასახი პროექტის და ეხლა უფრო აქტიურად დავიწყებთ მუშაობას ამასთან დაკავშირებით. ეს არის ქართველი ნიჭიერი მწერალი გოგონა ანი ჩიქოვანი. მისი დებიუტი იქნება ამ ზღაპრების სფეროშიც და გვაქვს ესეთი პროექტი ჩაფიქრებული რომ გავაფორმო ეს ზღაპრების წიგნი და შემდგომ ალბათ უფრო მეტით ღრმად გავაგრძელებთ თანამშრომლობას. და დღეს სტუმრები ჩამოდიან როგორც ვიცი. დღეს ჩამოდიან კი ჩემი საყვარელი ქვეყნიდან ლატვიიდან. ლატვიიდან ხვდები ანსამბლს ფოლკლორულ ანსამბლს, რომელთანაც ერთადაც მოვიდით საქართველოს, გვექნება ბათუმში, თელავში, ლოპოტაზე კი კონცერტები გვექნება და ესეთი კულტურული ტრადიციების გაცვლის შესაძლებლობა გვექნება. რამდენი ხნის განმავლობაში გაგრძელდება? 8 დღის განმავლობაში, 8 დღის განმავლობაში, თვის ბოლოს გამგზავრებიან უკან დარწმუნებული ვარ, რომ ემოციურ წავსე გავცვლით ამ ემოციებს და სამომავლოდ შესაძლებელია კიდევ დაიგეგმოს მსგავსი კონცერტები. კი, აუცილებლად ეს არ არის პირველი შემთხვევა, ასე რომ მომავალ წელსაც აუცილებლად გვექნება. საქართველოში რომელ საგამომცემლო სახლებთან თანამშრომლობთ? ჯერჯერობით არც ერთთან. რა საინტერესოა. ქალების ნარატივი იქნება. სატელევიზიო პლატფორმა, რომელიც საშუალებას მისცემს ქართულ საგამომცემლო სახლებს არაჩვეულებრივი ილუსტრაციებისა, ამის დასტური გვაქვს ნამდვილად და ჩვენს მაყურებელს იმედია ეძლევა საშუალება იმ არაჩვეულებრივი კადრების ხილვისა, რომელიც წარმოადგენს იმ ნიჭიერების ზეიმს, რომელიც დღეს სტუდიაში ზეიმობს, შეიძლება ასე ითქვას, თქვენი პირადი შთამაგონებელი ილუსტრატორი ვინ იყო? ნათია, ძალიან საინტერესო. აი, რომელი წიგნი გახსოვთ ბავშვობიდან, რომელიც წაიკითხეთ სწორედ ილუსტრაციების ხარჯზე? მე მქონდა ასეთი, მაგალითად, 3 წლის ასაკში დავიწყე რუსული ენის შესწავლა ინტენსიურად იმისთვის, რომ წამეკითხა წიგნები ილუსტრაციებმა იმოქმედებს. ალბათ ავტორს არ ვიყავი დაკვირვებული ვინ იყო, მაგრამ მახსოვს რომ იყო ესეთი მძინარე მზეთუნახავი რუსული გამომცემლობის იყო დიდი წიგნი იყო და აი აქ ულამაზესი ილუსტრაციები იყო, დიდი ილუსტრაციები და ეს იყო ალბათ მართლა ილუსტრაციების კი ილუსტრაციების გამოვკითხულობდი ხოლმე და ვათვალიერებდი. კი ბატონო, თუმცა მარტო საბავშვო ილუსტრაციების წიგნებს არ ვათვალიერებდი. მახსოვს რომ ესეთი უკვე სერიოზული და კლასიკოსი მხატვრების რეპროდუქციების წიგნები ჰქონდათ. ჩემ მშობლებსაც მეზობელს ჰქონდა ხოლმე ყოველთვის და იქ ვიყავი 4 წლის ასაკში. მახსოვს რომ ეს ძალიან ინტერესი თუ ვარ კარავაჯოს და რატომ მაინტერესებდა 4 წლის ასაკში კარავაჯოს. ეს იყო ჩემი საყვარელი წიგნი. იმდენად სიღრმისეული ნახატებია, ნათია, მე უკვე აღნიშნე დიალოგის საწყისში, ზუსტი ეპითეტია სიღრმისეული. უნდა ვიკითხო აუცილებლად, საიდან მოვიდა სწორად ეს ინსპირაცია და როდის შექმნით პირველი ღრმა ნახატი? ვერ გეტყვი კვანცა, ვერ გეტყვი, იმიტომ რომ რაც თავი მახსოვს მართლა ვხატავ. სულ ბანკარი და ფურცელი მიჭირავს და სულ იციან ჩემი მეგობრებმა, ყოფილმა თანამშრომლებმა. სულ რაღაცას კი. ახლანდელმა მეგობრებმა. ახლანდელმა ჩემი მეგობრებმა. რომ სულ ყოველთვის რაღაცას ხატავ ჯაბნით, ბლოკნოტებში, დროულებში და ასე შემდეგ.
დაჯღაბნას ამას ვერ დავარქვევთ მაინც. ხო, ნუ აი არ ვიცი, ჩემთვის თითოეული რაც რამე გამიკეთებია, სიღრმისეული იყო ალბათ ჩემთვის. ძალიან მიხარია თუ კი ჩემთვის და კიდევ სხვა საზოგადოებისთვის ნამდვილად იგივე ემოცია მოქვს ნამდვილად მთელ გულით. აი მივედით უკვე ყოფილი თანამშრომლები ახსენეთ და არ შემიძლია არ ვახსენო სწორედ ეს თემა. სამსახურში დავწერე განცხადება, ზუსტიციტირება უნდა მოვახდინო გათავისუფლების თაობაზე და მთელი ჩემი დრო და ენერგია დავუთმე საქმეს, რომელიც სულ მინდოდა მეკეთებინა და ყველაზე დიდ ბედნიერებას მანიჭებდა. სწორედ ეს ბოლო ფრაზაა ძალიან მნიშვნელოვანი. რისკი გავაწიე. როგორ გადავახეთ გადაწყვეტილების მიღების ბარიერი? ერთ დღეს მივიღე გადაწყვეტილება, მეორე დღეს დავწერე განცხადება. ნუ იქ ახალი ცხოვრება ნათიას პროფესიაში. კი, ნამდვილად. არ გაგიჭირდათ ამ ბარიერის გადავახვა? უცბად რომ არ მიმიღო გადაწყვეტილება, ალბათ მე დავფიქრებულიყავი გამიჭირდებოდა. მაგრამ ბევრი არ მიფიქრია. ხო, ბევრი არ მიფიქრია, იმიტომ რომ ალბათ ვიფიქრე რომ მოვიდა დრო გამიკეთებინა უკვე ის რაც მიყვარს. სად იბადება შენი პერსონაჟი? ნებისმიერ ადგილას? ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს. თუმცა ესე რომ აი ახლა დავждები მე და აი ამას დავხატავ, ესეთი იქნება, ესეთი თვალები იქნება, თელთმა იქნება, თუ არ იქნება, რა ეცმევა, ესეთ რაღაცას არასდროს არ ვფიქრობ. ჯდები თეთრი ფურცლის წინაშე. თქვენი პერსონაჟის თვალებში ყოველთვის სამყაროა ნათიას უნდა აღნიშნო და სხვა შორის მეგობრები მგონი თქვენს თვალებს ადარებენ თქვენი პერსონაჟის. კი, ხო, მეუბნება ხო. მე მგონი რომ ცოტა იცი შენ გავს, ეს შენერი თვალები. ვეთანხმები თქვენს მეგობრებს, მოვიკითხავ აქვე პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ არა ნათიას მეგობრები ახლა ისევ მაგიდასთან იქნებოდა და კომპიუტერთან და Word-ის ფაილებში, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მეგობრებმა ნამდვილად დიდი ძალისხმევა გაიღეს იმისთვის, რომ ნათიას ასეთი არაჩვეულებრივი ნამუშევრები უკვე გამოეტანა საზოგადოებისთვის და ნუ ეჩვენებინა მსოფლიოს რამაც აღაფრთოვანა მსოფლიო აქვე. მეგობრებს ნახატი ნათია, რომელსაც არასდროს გაასხვისებთ და ვერასდროს დათმობთ. გაგიხსენებთ? კი, მაქვს, ნამდვილად. რომელია? ესეთი არის ორი ნახატი არის. ერთი ჩემგან დამოუკიდებლად ყველას მოსწონს და ყველა მეკითხება და აინტერესებთ შეველები თუ არ შეველები. ეს არის ამარია ქვია. ამალია? ამარია. ამარია. გოგო კი, ესპანურად გავარდი. მთელი გოგო. თქვენს პროფესიას აუცილებლად დაუბრუნდებით ნაცი. და მეორე არის, რომელიც შევქმენი დაუნის სინდრომის დღესთან დაკავშირებით. ზოლებიან წინდებიანი გოგო არის, ქვია, აი ასაც ხედავ მე და ამ ნახატსაც ალბათ არ შეველები, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ემოციით გავაკეთე, როცა ვაკეთებდი და ეს ორი ნახატი მაქვს სახლში. უნდა იყოს სახლში, სახლის პირად კოლექციაში. დარწმუნებული ვარ და მეორე ნახატს თუ შეველები ძალიან დიდი საქველმოქმედო ღონისძიებისთვის კი განაცხადა. ხო, პრინციპში ამის თავში სხვანაირად ვერ ვაფიქსიროთ პირდაპირ ეთერში. სხვანაირად. ნათია, დავუბრუნდეთ მაშინ თქვენს პირველად პროფესიას, ვახსენეთ ესპანური ფრაზა და არ შემიძლია არ ვთქვა რომ ესპანური ენის ფილოლოგი ბრძანდებით და ესპანეთში მოგზაურობის საომოლო გეგმებზეც ვისაუბროთ. რა არის მთავარი? ეს იქნება ის რაც ამდენი ეს მოგზაურობა იქნება რაც მრავალი წლის განმავლობაში დამიგეგმავს, მისწავლია, წამიკითხავს ეს თლიანად ყველანაირ გემო უნდა შევიგრძნო. ამიტომ ესპანეთს მკითხე რომ ყოფილ ხარ თუ არა ესპანეთში და არ ყოფილ ვარ, იმიტომ რომ ვუვლი გარშემო. კი, ვუვლი გარშემო ამ მთელ ევროპას და ესე მაქვს ესპანეთის შუაში, იმიტომ რომ განსაკუთრებულად მემზადები ამისთვის, კი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პროფესიით არასდროს მიმუშავია, მაინც ძალიან დიდი სენტიმენტალური გრძნობები მაქვს ჩემი პროფესიის მიმართ და სომბრეროებიან პერსონაჟებს მალე დაველოდებით სხვადასხვა ილუსტრაციების სახით. ამასაც სამოვალ გეგმებია უკვე ძალიან საინტერესო საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც თუ გეგმავთ რამეს უახლოეს მომავალში. თქვათ ან გამოფენას, ან რომელიმე გამოფენაზე გეტყვი ყველა მეკითხება, როდის იქნება გამოფენა. არ გამომეპაროთ და აუცილებლად ხო დაპატიჟებული ვარ. კი, ყველა მოწეული ხართ უკვე ჩემ მომავალ გამოფენაზე, ოღონდაც ვფიქრობ, რომ გამოფენა უნდა მომწიფდეს. თვითონ მეც, იმიტომ რომ ეხლა ვარ მუშაობის პროცესში. ჩემ თავთან მუშაობ.
ვფიქრობ და ვთვლი დარწმუნებული ვარ ნებისმიერ საქმეს, ნიჭი გაქვს ამაში თუ არ გაქვს, ნასწავლი გაქვს თუ არ გაქვს ნასწავლი, მუშაობდი, სამუშაო გამოცდილება გაქვს ამ სფეროში თუ არ გაქვს, მაინც ძალიან დიდი პასუხისმგებლობით უნდა მიუდგე და აუცილებლად უნდა იმუშაო შენ საკუთარ თავთან. არ უნდა იყო მარტო ნიჭის და ბუნებრივია ნათია, ამაშიც აბსოლუტურად კითხავთ. თქვენი ფრაზები დასამახსოვრებელია. იმედზე, ამიტომ ეხლა ვთვლი რომ ჯერჯერობით ძალიან ბევრი სამუშაო მაქვს. მანამ სანამ ესეთ აქტიურად და თამამად გავბედავ, რომ რომელიმე საგამოფენო სივრცეში წარვადგინო ჩემი. მე ვფიქრობ რომ ძალიან თამამი ნაბიჯებს უნდა იაროთ, ეს ჩემი პირადი და სუბიექტური აზრია, თუმცა დარწმუნებული ვარ ჩემ აზრს იზიარებს მაყურებელთა უმრავლესობა. მეც ხომ დაპატიჟებული ვარ. რა თქმა უნდა. კარგია, პირდაპირ ეთერში დაფიქსირდა. განცხადების დაწერა მხატვრობაში არ მოგვიწევს, ამის პირობაც აუცილებლად უნდა დავდოთ პირდაპირ ეთერში, მუდმივად ვიხარებთ თქვენი არაჩვეულებრივი შემოქმედებით. უღრმესი მადლობა ნათია მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა. ნათია ჭაბუკიანი, თვითნასწავლი მხატვარი, არაჩვეულებრივი პროფესიონალი ადამიანი, რომელსაც კვლავ ველოდებით გადაცემის არეალში დარწმუნებული ვარ. იმედია კომფორტულად იქნო თავი და გვესტუმრება კიდეც. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ვრუნდებით და გველოდით. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ვრუნდებით. პირველად ისტორიაში საუდის არაბეთში მცხოვრები ქალები ავიადისპეჩერის პოზიციაზე მუშაობას შეძლებენ. ამის შესახებ გამოცემა Arabian Business წერს Saudi Air Navigation Service. მზადაა სახელმწიფო აკადემიაში სამოქალაქო ავიაციის ერთწლიანი კურსის გავლის შემდეგ ქალი თანამშრომლები მიიღოს. ეს ინიციატივა ეროვნული პროგრამა Vision 2030-ის ნაწილია, რომლის მიზანიცაა ეკონომიკის დივერსიფიკაცია, ქვეყნის ნავთობ ინდუსტრიაზე დამოკიდებულების შემცირება და ქვეყნის ქვეშევრდომთათვის სამუშაო ადგილების რაოდენობის გაზრდა. საუდის არაბეთში ქალებს ქმრის ან ახლო ნათესავი კაცის გარეშე არ შეუძლიათ სახელმწიფო დაწესებულებებს ეწვიონ, მათ შორის აეროპორტებსაც ნებისმიერი სოციალურ აქტივობაში მონაწილეობისთვის მათ აუცილებლად უნდა აიღონ ნებართვა კაცისგან. ჩვენ არაერთხელ განვიხილავს ეს აკრძალვები პირდაპირ ეთერში. ირანში არსებული გენდერული უთანასწორობა, როგორც აღმოჩნდა, ჰაკერებსაც აწუხებთ უსამართლო აკრძალვასთან ბრძოლის მიზნით, მათ სირია-ირანის მატჩის წინ ბილეთების შეძენისთვის განკუთვნილი ვებ-გვერდი გატეხეს. კიბერშეტევის მიზანი მატჩზე ქალების დაშვება იყო, რადგან ირანში მამაკაცების ფეხბურთზე ქალ გულშემატკივარს არ უშვებენ. მიეცით ირანელ ქალებს სტადიონებზე შესვლის უფლება. ასეთი წარწერა ხდებოდათ ფეხბურთის გულშემატკივრებს რამდენიმე საათის განმავლობაში, როცა აზადის სტადიონის ვებ-გვერდზე შედიოდნენ. ჰაკერებმა ბილეთების გაყიდვის პრინციპით შეცვალეს და გარკვეული პერიოდი ქალებისთვის დასაშვები გახადეს ბილეთების ონლაინ შეძენა. მას შემდეგ, რაც ადმინისტრაციამ კიბერშეტევა მოიგერია, გაავრცელა განცხადება, რომ ქალი გულშემატკივრის ბილეთებს უკან გამოისყიდიდა, თუმცა ბილეთების ნაწილი ქალმა მფლობელებმა მაინც დაიტოვეს. მიუხედავად ამისა, მატჩის დღეს სტადიონზე არც ერთი ირანელი ქალი არ შეუშვეს. მატჩს მხოლოდ სირიელი ქალი გულშემატკივარი ესწრებოდა, რადგან სქესის მიხედვით დაწესებული შეზღუდვა მხოლოდ ირანელებზე ვრცელდება. ამ ფაქტმა ფემინისტი აქტივისტების უკმაყოფილება გამოიწვია ცხადია, რომლებმაც სტადიონის გარეთ აქციაც მოაწყვეს. ასევე პროტესტი გამოხატა საკანონმდებლო ორგანოს ქალმა დეპუტატი ფარვანე სალაშურიმაც. სპორტის მინისტრის გადაწყვეტილებით მატჩზე დასწრების უფლება მხოლოდ დეპუტატ ქალებს მისცეს. სალაშურიმ კი მიწვევას უარით უპასუხა. მისი თქმით, როცა ქვეყანაში ფეხბურთის გულშემატკივარ ქალებს უხდებათ კაცის ტანსაცმელში გადაცმულები შეიპარონ სტადიონზე, მას მორალური უფლება არ აქვს, რომ ამ პრივილეგიით ისარგებლოს. კანადაში მსოფლიო ქალების სამიტი პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრიუდომ გახსნა. ტრიუდო, რომელიც ფემინისტ პოლიტიკოსა და ცნობილი, ყურადღება გაამახვილა მან რიგ საკითხებზე, მათ შორის ძალაუფლების სტრუქტურაზე კანადასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში, მამის როლზე, მის აღზრდაში და საკუთარ ცოლზეც კი. ტრიუდომ პოლიტიკაში ქალების ჩართულობასა და მათ მაღალ პროფესიონალიზმს გაუსვა ხაზი. მან გაიხსენა ის კრიტიკა, რომელიც მას გენდერულად დაბალანსებული კაბინეტის შექმნისას ჰქონდა. მაშინ ოპონენტები ამტკიცებდნენ, რომ მინისტრების სქესის ნაცვლად პროფესიონალიზმით უნდა შეერჩია, თუმცა მას მერე რაც კანდიდატთა სახელები გახდა ცნობილი, კრიტიკა შეწყდა. მისი თქმით, დღეს კანადასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში მამაკაცები ჭარბობენ როგორც ბიზნესში, ასევე პოლიტიკაში. გენდერული ბალანსის მიღწევა კი ორივე ქვეყნისთვის ისევ გამოწვევად რჩება. თუ გსურს ქალების დაწინაურება, რა თქმა უნდა, ზოგიერთი კაცი დაკარგავს ძალაუფლებას, რომელიც მას უსამართლოდ აქვთ მისაკუთრებული. ფემინიზმსა და თანასწორობაში კაცებმა უმნიშვნელოვანესი როლი უნდა ითამაშონ, რადგან მოგწონს თუ არა ეს, ჩვენ გვაქვს უსამართლოდ მონიჭებული ძალაუფლება, რომელიც უნდა გამოვიყენოთ თანასწორობის სასარგებლოდ, განაცხადა
განაცხადა ტრიუდომ. პრემიერ-მინისტრმა ხუმრობით ისიც აღიარა, რომ მისი მეუღლე დღეს სახლში უფრო მეტ საქმეს აკეთებს, ვიდრე ის თავად, თუმცა აქვე აღნიშნა, რომ ის აქტიურად არის ჩართული შვილების აღზრდაში და რომ ეს საბედნიეროდ თანამედროვე მამების ტენდენციადაც იქცა კანადაში. მივესალმებით ტრიუდოს ქალების ნარატივიდან. გამოცემა Bus Fine-მა ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი ჩაატარა, რომელიც მსოფლიო პოლიტიკაში კაცების დომინაციის საჩვენებლად არის ჩაფიქრებული. სააგენტო ხაზს უსვამს, რომ ქალები კვლავ იჩაგრებიან და გენდერული კვოტა მსოფლიო ლიდერებს შორის დაცული არ არის. ამის საილუსტრაციოდ ფოტოებიდან, რომელზეც მსოფლიოს წამყვანი პოლიტიკოსები არიან გამოსახულნი, მამაკაცები ფოტოშოპით გააქრეს. აღმოჩნდა, რომ ფოტოებზე ადამიანები თითქმის აღარ დარჩა. 1000 თინეიჯერს შორის ჩატარებული გამოკითხვის შედეგად ფემინისტად თავს 30% აღიქვამს წიგნის ჭიად, ეგრეთ წოდებულად 19, ხოლო სპორტულად 10. როგორც ისინი აცხადებენ, ეს გარკვეულწილად ცნობილი მსახიობის ემა უოტსონის მიერ ქალთა თანასწორობის თემაზე წარმოებული კამპანიის დამსახურებაა. აღსანიშნავია ისიც, რომ ემა უოტსონი რამდენიმე ხნის წინ ყველაზე შთამაგონებელ სელებრიტად აღიარეს. მან ამ ნომინაციაში არიანა გრანდეს, ბიუნსეს და ზანა მალიკას გაუსწრო. ამ 1000 გამოკითხულიდან უმრავლესობა ემას კამპანიით აღფრთოვანებულია და თვლის, რომ ის მისაბაძი მაგალითია, როცა საქმე ფემინიზმს და გენდერულ თანასწორობას ეხება. NCS-ის მარკეტინგის დირექტორი თვლის, რომ ბოლო დროს პოლიტიკითა და საზოგადოებრივი საქმიანობით დაინტერესებული ახალგაზრდობის უფრო და უფრო მეტი პროცენტი ინტერესდება გენდერული საკითხებით, ხოლო ემა უოტსონის ეფექტმა ამაში დიდი როლი შეასრულა. მონობაში მყოფ ადამიანთა შორის ქალები და გოგონები უმრავლესობას შეადგენენ. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ვებგვერდზე გამოქვეყნებული კვლევის თანახმად 2016 წლისთვის მსოფლიოში 40 მილიონი ადამიანი თანამედროვე მონობის მსხვერპლი გახდა. აქედან დაახლოებით 152 მილიონი ბავშვია, რომლებიც იძულებითი შრომით არიან დაკავებულნი. კვლევა შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან და Walk Free Foundation-თან ერთად ჩაატარა. შედეგები გაეროს გენერალური ასამბლეის ხდომაზე იყო წარმოდგენილი. კვლევის თანახმად დაახლოებით 40 მილიონი ადამიანი მონობის მსხვერპლია, დაახლოებით 25 მილიონი იძულებითი შრომით არის დაკავებული, ხოლო 15 მილიონი იძულებით დააქორწინეს. აღსანიშნავია, რომ მონობაში მყოფ ადამიანთა შორის ქალები და გოგონები უმრავლესობას შეადგენენ, დაახლოებით 29 მილიონი, ანუ 71%. სექსუალური მონობის მსხვერპლის აბსოლუტური უმრავლესობა კი 99% ქალია. კვლევამ აჩვენა, რომ დაახლოებით 5-დან 17 წლამდე ასაკის 152 მილიონ ბავშვს აიძულებენ მონურ მუშაობას. ძირითადად ბავშვთა შრომა გამოიყენება სასოფლო-სამეურნეო სფეროში. შედარებით ნაკლებად მომსახურებისა და წარმოების სექტორში აფრიკის კონტინენტზე კი ყველაზე მეტი ბავშვი მუშაობს. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის განცხადებაში ნათქვამია, რომ გაეროს მდგრადი განვითარების მიზნები ვერ შესრულდება, სანამ ხალხი უფრო აქტიურად არ ჩაერთვება თანამედროვე მონობისა და ბავშვთა შრომის წინააღმდეგ ბრძოლაში. უერთდებით ამას რცხადია. ემის მფლობელი მსახიობი კი ელიზაბეთ მოსი წლის საუკეთესო დრამატულ სერიალში თამაშის შემდეგ ახალ პროექტზე იწყებს მუშაობას. Call Jane ასე ქვია ახალ ფილმს, რომლის რეჟისორიც საიმონ კერტისი იქნება. რაც შეეხება პროდიუსერს, კინოსურათს რობი ბრენერი ჩაიბარებს, რომელსაც ნამუშევარი აქვს ისეთ პროექტზე, როგორიც არის Dallas Buyers Club და სხვა. ფილმის სიუჟეტი 1960-იანი წლების ჩიკაგოში ვითარდება და ის ნამდვილ ამბავზეა დაფუძნებული. როდესაც ამერიკაში აბორტი აკრძალული იყო და ქალებს მალულად უწევდათ მისი გაკეთება, რამაც ბევრი მათგანის გარდაცვალება გამოიწვია. ელიზაბეთ მოსი კინოსურათში ჯეინს განასახიერებს ქალს, რომელიც არასასურველი ორსულობის შეჩერებას ცდილობს და სწორედ ამ დროს აღმოაჩენს მიწისქვეშეთში მოწყობილ კლინიკას, სადაც ქალები აბორტს იკეთებენ. როგორც ცნობილია, ფილმის გადაღებები 2018 წლის გაზაფხულზე დაიწყება, მოუთმენლად ველით პრემიერა საქართველოში ცხადია. ფრანგმა დიზაინერმა კრისტიან ლობუტენმა და მსახიობმა გვინეთ პელტროუმ საერთო კოლექცია შექმნეს სახელად Coupe X Christian Louboutin. მისი გამოსვლა კალიფორნიაში გვინეთის პირველი მაღაზიის გახსნას ეძღვნება. კოლექციაში ფეხსაცმლის 4 მოდელია, ფასები $795-დან $945-მდე მერყეობს. და შვეიცარიაში გადავინაცვლოთ, შვეიცარიული კომპანია AAB-ს წარმოებული დირიჟორი რობოტი სახელად Yumi პირველად წარსდგა პუბლიკის წინაშე და სიმფონიურ კონცერტს გაუძღვა. კონცერტი 12 სექტემბერს გაიმართა ვერდის თეატრში, რობოტეკინგის საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში. რობოტში ხელების მოძრაობის ალგორითმი მაესტრო ლუკა ანდრეა კოლომბინის მოძრაობის მიხედვით ჩაწერეს. მუსიკოსების თქმით, მათ დრო დასჭირდათ, რომ ამ უცნაურ ფაქტს შეგუებოდნენ ცხადია, თუმცა შემდეგ ყველაფერი კარგად წარიმართა და რობოტი იდეალურად წარუძღვა კონცერტს. საინტერესო იქნებოდა ამ კონცერტის ხილვა, ცხადია. Yumi-ს ჩვენც უმასპინძლებდით ქალების ნარატივში დიდი სიამოვნებით და შესაძლოა ასეც მოხდეს უახლოეს მომავალში, მანამდე კი რამდენიმე წამში ნიჭიერ მუსიკოს უმასპინძლებთ, რომელიც უკვე ემზადება კულისებში თქვენთან შესახვედრად დაგვეოდოთ.
მერიკეიაში 1918 წლის 12 მაისს ამერიკის შეერთებულ შტატებში დალასში დაიბადა. ის მსოფლიოში ცნობილი კოსმეტიკური ბრენდის Mary Kay Cosmetics-ის დამფუძნებელია. 2000 წელს ორგანიზაციამ Lifetime Television Online ის მე-20 საუკუნის ყველაზე გავლენიან საქმიან ქალბატონად დაასახელა. მერის მიერ დაარსებული კომპანიის შტაბ-ბინა ჩრდილოეთ დალასში მდებარეობს და მისი ფართობი 54,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. კორპორაციაში 1200 თანამშრომელია. კომპანიის პროდუქციის ასორტიმენტი დაახლოებით 200 დასახელების პროდუქტს მოიცავს. დაწყებული კანის მოვლის საშუალებებით დასრულებული დეკორატიული კოსმეტიკითა და პარფიუმერიით. 2006 წლის მონაცემების მიხედვით კომპანიამ დეკორატიული კოსმეტიკის გაყიდვების რაოდენობით ამერიკის შეერთებულ შტატებში პირველი ადგილი დაიკავა. 2010 წელს კი მსოფლიოში Mary Kay-ის მიერ წარმოებული პროდუქციის გაყიდვებიდან მიღებულმა შემოსავალმა 2,5 მილიარდი დოლარი შეადგინა. დღესდღეობით წელიწადში კომპანია 2 მილიარდზე მეტი დოლარის საქონელს ვაჭრობს და 35 ქვეყანაში მილიონი გამყიდველ წარმომადგენელი ყავს. Mary Kay-ში 3 წიგნი აქვს გამოცემული. სამივე მათგანი მილიონიანი ტირაჟით გაიყიდა. ერთ-ერთი წიგნი სახელწოდებით ადამიანებთან მუშაობის უნარები ჰარვარდის უნივერსიტეტში ისწავლება. 1985 წელს ამერიკაში 25 ყველაზე გავლენიან ქალთა რიცხვში მოხვდა. 1996 წელს Mary Kay ეროვნული ბიზნესის დამსახურებულ წევრად დაასახელეს. Bill Gates-ის მეუღლე, Microsoft-ის ყოფილი მენეჯერი და ქველმოქმედი Melinda Gates-ი დაიბადა 1964 წლის 15 აგვისტოს. ის არის ფონდის Bill and Melinda Gates Foundation-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი. თუ პრემიერ-მინისტრებს პარლამენტი უჭერს მხარს, აღმასრულებელი დირექტორების უკან დამფუძნებელთა საბჭო დგას. Melinda Gates-ს აქვს 41,3 მილიარდ დოლარიანი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც როგორც თვითონ და მისი ქმარი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი, Bill Gates-ი ჩათვლიან საჭიროდ ისე განაგებენ. ეს ფონდი Melinda და Bill Gates-ების ერთგვარ პიროვნულ ტრანსფორმაციას წარმოაჩენს. თავისი 15 წლიანი არსებობის მანძილზე საქველმოქმედო ფონდმა პირველად განახორციელა უპრეცედენტო მასშტაბის ინვესტიცია პოლიომიელიტისა და მალარიის აღმოფხვისა და ასევე განათლების გაუმჯობესების სფეროში. 1987 წელს Melindam პირველად მუშაობა Microsoft-ში დაიწყო. მანამ კომპანიაში პოზიცია პროდუქტის მენეჯერის თანამდებობაზე დაიკავა. მუშაობა ახალი დაწყებული ჰქონდა, როდესაც კომპანიის დამფუძნებელმა იგი პაემანზე დაპატიჟა. წყვილი ერთმანეთს 7 წლის განმავლობაში ხვდებოდა, ხოლო 1994 წელს ბილმა და Melindam ჰავაიში იქორწინეს. ბედნიერ ქორწინებას 3 შვილი მოყვა. 1996 წელს Melindam-ს უკვე Microsoft-ის გენერალური მენეჯერის თანამდებობა ეკავა. დღეს კი Gates-ების 41,3 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების საქველმოქმედო ფონდი ახლო აღმოსავლეთში შექმნილი კრიზისის გამო ლტოლვილებად ქცეულ ადამიანთა დასახმარებლად 17,5 მილიონ დოლარს რიცხავს. ხოლო 20 მილიონზე მეტ დოლარს გენდერული პროექტებისთვის. მისი საქველმოქმედო ხაზი კიდევ ბევრ მიმართულებას მოიცავს. მან მუსიკის წერა 8 წლის ასაკიდან დაიწყო, აქვს 20 წლიანი პედაგოგიური გამოცდილება ვოკალში, თავად ავტორია უამრავი სიმღერისა თუ საგალობლის და ამასთან გახლავთ მედიათეკის კულტურულ საგანმანათლებლო მიმართულების ხელმძღვანელი. რუსუდან მუმლაძე მომღერალი გემოვნებიანი ნარატივით გადაცემაში მოგესალმებით რუსუდან პირველ რიგში უხმესი მადლობა. არა ჩუულებრივად გამოიყურებით. სტუდიაც გაგვილამაზეთ საქმე. ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოთ. აწყოთ პოეზიის საღამოებს ხშირად რუსუდან და მეთანხმეთ. მედიათეკაში მრავალი საინტერესო ღონისძიება იგეგმება თქვენი ინიციატივით, მე რამდენადაც ვიცი. თავად თუ გიცდიათ წერა ლექსების, სანამ მუსიკაზე გადავინაცვლებთ. ტექსტის. რასაკვირველია, მიცდია არა, დიდი ხნის წინ მცადე და სხვათა შორის გამოვცადე ჩემი თავი, რომ აღმოვაჩინე ჩემში ეს კუთხეც ეს ნიჭი, ასე რომ ვთქვათ. სხვათა შორის პატარა ვიყავით 15 წლის, როდესაც 9 აპრილზე დავწერე სიმღერა, მაშინ იყო ეს ტრაგედია და სწორედ ტექსტი ამ სიმღერისთვის დავწერე. პირველი იყო ტექსტი და სიმღერა 8 წლის ასაკიდან როგორც უკვე აღნიშნეთ. ახლა რა ღონისძიებები იგეგმება მედიათეკაში? სხვათა შორის მედიათეკაში ძალიან ბევრი სიახლეა. იმიტომ რომ როგორც თვითონ სივრცის მიმართულებით ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, ასევე კულტურული მიმართულებითაც და გვაქვს ძალიან საინტერესო პროექტები და კიდევ გეგმავთ ძალიან საინტერესოს. გვაქვს საბავშვო პროექტი, ამჟამად ეხლა ზუსტად 30 სექტემბერს იწყება, საგანმანათლებლო კულტურულ საგანმანათლებლო პროექტი, მედიათეკელი და არის ძირითადად სახელოვნებო მიმართულება, რასაც სკოლაში უფრო ნაკლებად ბავშვები
ეცნობიან და ძალიან უყვართ ბავშვებს და უკვე მეორე სეზონია მედიათეკაში. ტრადიციად იქცა უკვე. ტრადიციად იქცა, იმიტომ რომ ძალიან გაამართლა. ჩვენ გქონდა 2 ფილიალში და ეხლა უკვე მესამე ფილიალის გაიხსნა და ეხლა 3 ფილიალში 30 სექტემბერს. 30 სექტემბერი მნიშვნელოვანი თარიღი, ამასაც ჩავინიშნავთ. სხვა ჩვენს რუსუდანთან საუბრისას ბევრი მნიშვნელოვანი თარიღი უნდა აღვნიშნოთ. ახლა სულ ცოტა ხანში ძალიან საინტერესო კონცერტიც იმართება, რომელსაც აუცილებლად დაუთმობთ დროს, თუმცა ჯერ გადავინაცვლოთ კვლავ მუსიკის წერაზე, რომელიც 8 წლიდან დაიწყეთ და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საიდან დაიბადა სურვილი და ნიჭი და როგორ განვითარდა უკვე პროფესიული გზა მიმართულებით? 3 წლიდან რაც თავი მახსოვს, პრინციპში მუსიკა მესმის და მუსიკაა ჩემს ირგვლივ. და რატომ? აი ესე, pravd ღმერთით, ალბათ ღმერთით. და 3 წლის ვიყავი, როდესაც პირველად დავდექი სხვათა შორის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე. და ეს იყო კომპოზიტორ ეთერ ჭელიძის შემოქმედებითი საღამო. მან აღმომაჩინა პიონერთა სასახლეში ბავშვს ეძებდა მისი საბავშვო სიმღერისთვის და რატომღაც ნეა მომარჩია და აი ამღაც კარგი იყო. და აქედან დაიწყო ჩემი ძალიან საინტერესო შემოქმედებითი ბავშვობა. და სხვათა შორის ინტერვიუ მქონდა 2-3 დღის წინ და იქაც აღნიშნე რომ ისეთი ინტენსიური და აი მოუსვენარი ბავშვობა მქონდა ამ მხრივ, რომ აი ბაღში ძილიც კი არ მეწერა, იმიტომ რომ დედა დამადგებოდა თავზე ტექსტით, რომ ადექი ეთერი მდარეკა კონცერტია. და აი ესეთი ყოველდღიური ბავშვობა და კონცერტი. კი ბატონო, გარდენ ჰოლში 6 ოქტომბერს იმართება ის კონცერტი, რომელიც რამდენიმე წამის წინ აღნიშნე. პროგრამა უნდა გაგვიზიაროთ აუცილებლად და შინაარსი, რომელიც საქველმოქმედო ხასიათს ატარებს, რამდენადაც ვიცი. ну, ერთგვარი ინსპირაცია იყო ჩემი შემოქმედებითი ცხოვრება, რომ აქამდე მოვსულიყავი და დამეგეგმა სოლო კონცერტი. ეს ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული, როგორც საორგანიზაციო, ასევე შემოქმედებით სირთულეებთან, თუმცა მე ამაზე არ ვნერვიულობ, იმიტომ რომ ძალიან მომზადებული და ძალიან შემართებით და რაღაც პროფესიონალად თვით დაჯერებული ვხვდები ამ თარიღს. აბსოლუტურად გეთანხმებით. ესე რომ არ ყოფილიყო, მე არავითარ შემთხვევაში ამას ჩემ თავზე არ ავიღებდი. და გადაწყვიტა რომ დამეგეგმა ეს კონცერტი და ყოფილიყო საქველმოქმედო. ყოველთვის მქონდა რომ ჩემი შემოქმედებით ხშირად არ გვაქვს ჩვენ საშუალება სამწუხაროდ რომ აი ხშირად ჩავერთოთ ქველმოქმედებაში, მაგრამ აი ხა ეს მომენტი ძალიან ისეთია ჩემთვის და სულ მინდოდა რომ ჩემი შემოქმედებით შემეტანა წვლილი ქველმოქმედებაში და ეს ძალიან გვახარებს. ეს დღეს დადგა და მე ძალიან მოხარული ვარ. დიახ. რაც შეეხება კონცერტს. კონცერტი არის შემოქმედებითი საღამოს ხასიათი აქვს და ძირითადად შესრულდება ჩემი სიმღერები. ზოგი უკვე გაჟღერებული და არის ახალი სიმღერები. უკვე შეყვარებული. ჩემივე ტექსტებზე და ასევე ცნობილი პოეტების ტექსტებზეც და ასევე ვასრულებ ცნობილი კომპოზიტორების სიმღერებს, ფაშა აზარაშვილის, გოგი ჩლაიძის, ჯუმბერ ჯანდიერის, რომარ ცხილაძის, სხვათა შორის რომა თვითონ გამიკეთებს აკომპანიმენტს თავის სიმღერაზე და მე შევასრულებ და ზურა ლალიაშვილის სიმღერებს. წამყვანია ჯონი ჯანაშია. კი ბატონო. მრავალ მხრივ ნიჭით გამორჩეული ადამიანი და რა ვიცი. და რა ვიცი, ველით 6 ოქტომბერს ძალიან სასიამოვნო საღამო. მე ხალხი ვისარგებლო მინდა შემთხვევით და გადმოგცეთ მოსაწვევი მეგობართან ერთად. უღრმესი მადლობა. თან 2 მოსაწვევი მაქვს, რა კარგია, როგორ გამიხარდა 6 ოქტომბერს, ესე იგი გეგმა არაჩვეულებრივ საღამოს 20 საათზე ზუსტად მე უკვე ინსპირირებული ვარ და არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ. თქვენ არაჩვეულებრივი შვილი გყავთ, ასევე ოჯახით ხართ დაკავებული, თან საქმე, თან ხელოვნება, თან საორგანიზაციო საკითხები, ყველაფერი ერთად. როგორ ახერხებთ? ტაიმ მენეჯმენტი გითხარით თქვენი და უნდა დავასრულოთ. მშვენივრად ვახერხებ, იმიტომ რომ სამივე ლოკაციაზე, ესე რომ ვთქვათ, შემოქმედებით საქმეს ვაკეთებ და ეს ძალიან გიყვართ თქვენი საქმე სამივე ლოკაციაზე. და ყველგან ხელს მიწყობენ. აი ესეც მინდა აღვნიშნო. რამდენად კომფორტულად იგრძენით თავი ჩვენთან? კიდევ მოხვალთ? არაჩვეულებრივად, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. შესაბამისად, დაგპატიჟებთ რუსუდან მუმლაძე, მუსიკოსი, არაჩვეულებრივი ქალბატონი. უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის. ველით კვლავ, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ პარასკევს, ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, TV პირველის პირდაპირ ეთერში მორიგ აქტუალურ და საინტერესო თემებზე სასაუბრად. ბედნიერ ხუთშაბათს გისურვებთ დღეებით.